ათია ვარ ჯაფთეი ჯასაღი ბარადიული სული. ვარ დაუბლოკელი, ვარ დაუჭერელი, ვარ გაუნადგურებელი, დაუდებილებელი ვარ. და ვარ ვიშიე სვეტრიესირების ფარულობის ქვეშ. ზაპრეშაევს ეხნა მინა დისტრუქტიობასა და ნეგატორობას. ბუდუ ჯიგაცა და დაეკარგებად გერცები. ეხლა რაზები ვილაპარაკო ატლანტიდაზე ვილაპარაკო, იმიტომ რომ ამ წერს მოდის ატლანტიდური ძალები. ვიშიე სვეტრიესირების ატლანტიდური კოდები და შიფრები იხსნება ამ წერს, ცხენის წერს. ყველა ადამიანს, რომელიც წელშია დაბადებული, ახალგაზრდა, პატარა, მოხუცია, ბებერია თუ დიდია თუ საშუალოა თუ როგორია, საშუალ წელშია თუ შუა წელშია თუ მოხუცებულების წელშია თუ პენსიონერების წელშია, ეხლა თანამედროვე ენაზე რომ ვილაპარაკო, ყველა ადამიანს გაიხსნებათ რაღაცა ატლანტიდური კოდები თავიანთ სისტემა სტრუქტურაში და თავიანთ სულიერ სისტემა სტრუქტურაში. რა არის ეს ატლანტიდური კოდები და შიფრები? ეს არის სვერხსპასობნოსწობები, ნიჭები, რა ვინები იყვნენ? ატლანტიდები იყვნენ, ასე ვთქვათ, 3 მეტრიანი, 4 მეტრიანი, ყოვლის შემაძლე, ასე ვთქვათ, ადამიანები, რომლებსაც ჰქონდათ ძალიან კარგი გახსნილი, ბევრ ენაზე ლაპარაკობდნენ. მესამე თვალი ძალიან კარგად ჰქონდათ გახსნილი, კოსმოსაც ხედავდნენ, ასე ვთქვათ, ციფრებსაც ხედავდნენ, შიფრებსაც ხედავდნენ, ქარის გამოცნობაც იცოდნენ, ყინვის გამოცნობაც იცოდნენ, მზის ყველა ბუნების იმას ყველაფერს არჩევდნენ, იმიტომ რომ მესამე თვალი ჰქონდათ გახსნილი, ძალიან კარგად ეკვეოდნენ ვიშიე სვეტრიესირებში, ცივილიზაციებში, ბუნების გაიას, ასე ვთქვათ, გაიას ბუნების ძალებში ძალიან კარგად ეკვეოდნენ, გაიას ძალებში კარგად ეკვეოდნენ, ასე ვთქვათ, და ასე ვთქვათ, მესამე თვალი ქონათ გახსნილი, შეეძლოთ ეცოცხლათ 3 წელი, 4 წელი, 5 წელი. ქონდათ დამყარებული უმაღლესი კულტურა და ქონდათ გამოგონებული ტექნოლოგია, რომელიცაც ამუშავებდნენ სინათლის სიჩქარის და მიხედვით, ზის სინათლის სიჩქარის და მიხედვით, არა ელექტროენერგიის და მიხედვით, და პროგრამების და მიხედვით, არამედ ზის სინათლის სიჩქარის და მიხედვით. ქონდათ დამწერლობა, კულტურა, შეეძლოთ სიმღერა და ცეკვა და ომით შეეძლოთ, ბრძოლად შეეძლოთ, შეჯიბრებები შეეძლოთ, პირველი გამოგონებელები იყვნენ ატლანტიდები. всё, და იყვნენ ძალიან ძლიერი ადამიანები. და ძალიან ძლიერი კულტურის, ნიჭების, ასე ვთქვათ, დასპეხების მქონე ადამიანები იყვნენ. პირველი, ასე ვთქვათ, ვიშიე, რომლებმაც დაიწყეს ცივილიზაცია დედამიწაზე, ეს იყვნენ ატლანტიდები, რომლებზეც ამბობენ, რომ მაგათმა გამოიგონესო პირამიდებიო და საოცრებებიო და 7 საოცრება დედამიწაზე თუ რამდენი საოცრება დედამიწაზე ატლანტიდების გამოგონება. ატლანტიდებს შეეძლოთ წყალში საათობით სუნთქვა, საათობით სირბილი, შეეძლოთ ფრენა საათობით ჰაერში, რითი დაფრინავდნენ ალბათ დინოზავრებით, რა ვიცი რითი დაფრინავდნენ, მაგრამ შეეძლოთ მოერჯულებინათ ეს დინოზავრებიც და მოერჯულებინათ ეს ლომებიც და ეს მგლებიც და ცხოველებთან ქონდათ ძალიან კაი კავშირი, იმიტომ რომ ქონდათ რეციკლაჟი, ტელეპათიური რეციკლაჟი გახსნილი და ბუნებასთან ქონდათ კავშირი, სამყაროსთან ქონდათ კავშირი, კოსმოსელებთან ქონდათ კავშირი და ასე ვთქვათ, მაღალფუნქციონალური ბიორობოტები იყვნენ, რომელშიც არსებობდნენ ძალიან მაღალფუნქციონალური ტელეპათიური სულები, ტელეპათიური სუშესტვოები. ხო, ეხლაც არიან ატლანტიდური გენების გადმონაშთი ადამიანები, რომლებშიც ატლანტიდური გენები, ასე ვთქვათ, და კოდებია ჩაქსოვილი. ასეთ ადამიანებს შეუძლიათ დაუღალავი სპორტი, მაგალითად დაუღალავი სირბილი, მაგალითად დაუღალავი შრომა, მაგალითად დაუღალავი, ასე ვთქვათ, კითხვა, მეცადინეობა,
რა ქვია, დაუღლელი ადამიანებია, ცურვა, მაგალითად ადამიანები წყალში, რა ქვია, ყინვის ამტანები არიან, ან კიდე წყალში სუნთქვის ამტანები არიან, ან კიდე ჰაერში იმ სიმაღლიდან პარაშუტით ხტებიან და არ ეშინიათ, ფრინავენ ჰაერში ჩიტებზე მაგრა ფრინავენ ჰაერში, ხო? ასეთი გენების მატარებელი ადამიანი, ანუ ატლანტიდური რეგრესოლოგებიც არიან ისეთი, რომ ერთ შეხედავენ ადამიანს და всё უკვე დაფიქსირებული აქვს ადამიანის შინაგანი, გარეგანი მინუსები, პლუსები, ბლოკები, სამაბლოკები, წინაბლოკები, ძველი ბლოკები, რადავი ბლოკები, და ყველაფერი საიდან მოდის ეს რა ქვია, ესეთი ნიჭები, ეს არის ჩვეულებრივი გენოინჟინერია. გენოინჟინერია, რომლებიც, ასე თქვა, თაობიდან თაობაში წინაპრებიდან თუ რაღაცა გადმოვიდა ადამიანებში დღემდე. და განვითარდა და განიცადა რევოლუცია, ხო? ეხლა თუ ადამიანს თავში არ ჩაატყეს ადადებირეს და არ გამოაყალევეს, უკაცრავად ამ სიტყვაზე, იმ ადამიანმა შეუძლია თავისი, ასე ვთქვათ, ნიჭები გაიხსენოს, ტელეპათიური ნიჭებიც გაიხსენოს და ირბინოს, იცეკოს, ითამაშოს დაუღლელად. მაგრამ თუ ადამიანი დაადებილეს, რომელიც ბოროტმა სულ ემაიციან, ადამიანი, ასე ვთქვათ, სული იჩაგრება. სულს კი ვერაფერს ვერ უზავენ, მაგრამ ბიორობოტი დადის დადებილებული. всё, ეს გავიგეთ რა არის ატლანტები, ეხლა მოდის ატლანტიდური კოდები და შიფრები. ადამიანებს გაეხსნებათ ბევრი, ასე ვთქვათ, წინად გრძნობა რა არის? სულიერი იმპულსი. წინად გრძნობას ეძახიან სულიერ იმპულსებს. შეიძლება აზროვნებამ შეგვაცდინოს, თვალსაჩინო შეგვაცდინოს, პირში გვიღიმედნენ და ზურგს უკან საბარეს გვითხრიდნენ, ნათქვამია, მაგრამ წინად გრძნობა რო გრძნობს ადამიანი, რომ აი ეს არ მინდა, ეს მინდა, არჩევანის უფლება აქვს ადამიანს, ეს მინდა, ეს არ მინდა, ხო, აი წინად გრძნობის უფლება. უნარები ეხსნება ადამიანს. წინად გრძნობის უნარები იხსნება და ადამიანური ნიჭები, შემოქმედებების ნიჭები, თავდაცვის უნარები ეხსნება ადამიანს. ადამიანებს, ჭკვიან ადამიანებს, თორე ეხლა უკაცრავად და იმას, ვისაც მარტო ტრიგერები აინტერესებს და პორნო კვანალები აინტერესებს, იმათ რა გაიხსნებათ, არ ვიცი. ბოდიშით ამ სიტყვაზე. არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ. ეხლა ადამიანების თავის დაცვა, როგორ ვისწავლოთ ადამიანების თავის დაცვა? ხო, აი მაგალითად, მუშაობს ხო ადამიანი, ხო, მე როცა მუშაობ, ყოველთვის ვცდილობ თავი დავიცვო. სადაც არ უნდა ვიყო. ვაცხადებ იმ ბიოპოლში, რომ ამ ბიოპოლში, სადაც არ მე ქუჩაში ვარ, თუ გარეთა ვარ, თუ სახლში ვარ, თუ მაღაზიაში ვარ, ამ ბიოპოლში მე ვარ ხელშეუხებელი. ზაპრეშავებს ეხილულ უხილავ სუშესტოებს, ნაცნობებს, უცნობებს, ადამიანებს, ბოტებს, ნანაბოტებს, ზომბებს, ვამპირებს, თუ იმებს, რა ქვია, მორაკებს, თუ იმებს, რა ქვია, მაქცია, ზოგი მაქცია ადამიანი დადის, ზაპრეშავი მაქციებს, ნუ ყველას თავის ევოლუცია, რომ გაიარონ გასრიადნენ ჩემგან შორს კაცოს, ჩემი გზის იქით 1000 ვამპირები კიდე, ხო არიან ადამიანები ვამპირები. გაიარონ გასრიადნენ ჩემს იქით, ჩემზე უკეთეს ადგილზე შეიძინონ რაღაცეები, ჩემზე უკეთეს ადგილზე გასულან, ჩემს იქით, всё. ყველას უსურებ წარმატებას, ყველას უსურებ გამოსწორებას და ყველას უსურებ ტრანსფორმაციას. მე, რა ქვია, როგორც შემიძლია, ისე ვიცავ მე თავს, არავის არ დავეჩაგვრინები, არ ჩინაურს, არც გარეულს. ვამპირებმა დააზომბირონ თავიანთი თავები. მე ვიცავ ჩემს ლუკმა, მე ვიცავ ჩემს შემოსავალს. მით უმეტეს ეხლა ეს ფული არის მატრიც მასკარადური რაღაცა ტრიგერული 1000 რაღაცეები ხატია ამ ფულზე, მაგრამ ფული მაინც საჭირო არის. ხო, მე რომ არ ვიმუშავო, მე რომ არ ხელი არ გავანძრიო, არავის არ აინტერესებს ნათია როგორ არის შია, წყულია, კარგად არის, წამლის ფული აქვს, პური აქვს, საჭმელი აქვს, თუ ყავადალია თუ არ დალია ნათიამ, არავის არ აინტერესებს. ასე რომ ყველა ადამიანი, ეხლა მეც ვერ მეხმარები ყველას, როცა არის საშუალება. ხან მაგალითად შაურმას მაძლევენ ურიგებ ბებიებს, უხარიათ ბებიებს, ღმერთმა ვუსუროთ ბებიებს სვეტრი ეგზები და წარმატებები და სვეტრი პარტარებში გადასვლა.
და სვეტლი პარტალებში ტრანსფორმაცია ვუსურვოთ ბებიებს. ყველა ასე ვთქვათ წამსვლელები ვართ, მე ბებიების არ მეშინია, არიან ძალიან კაი ბებიები, არიან ძალიან ცუდი ბებიები, უზდელი ბებიები და ხალხიც ესეთი არიან ძალიან კაი, მოწესრიგებული ხალხი, არის ძალიან უზდელი ხალხი, რომელიც ნერვებს შლის, სხვის ლუკმაზე თამაშობს და ასე ვთქვათ, აღარ იციან, აქედან გიყურებენ, იქიდან გიყურებენ, იქიდან გიყურებენ, გველაძოები, ხო? ხო, ამიტომ გარეთ რო ვზივარ, მე ასე ვთქვათ, ვაცხადებ. აქ ვზივარ მე, ვაკეთებ ჩემს საქმეს, არავის საქმეში არ ვერე, ზაპრეშავს ეხ ჩემს საქმეში წყვილის ჩაყობას, ყველა მიხედავს თავის ბიზნესს, всё. Будут ჯიგაცა, будут დაეკარგებად გერცები, всё. გასრიალდნენ ჩემგან შორს, ყველა მიხედავს თავის ბიზნესს, არცავ თარსავ არავის, არცავ წყევრი არავის და ყველამ თავისი თარსები, ჭირები, ჯადოები, მადოები, პერეკლატკები, პატრაკები გაანულოს, გააბათიროს და გაასრიალდნენ ჩემგან შორს. Вообще დამივიწყონ და вообще забудут обо мне, всё. ვიშია სვეტლი ესილების სახელითა და ძალებით, როცა არავის არ ერჩის ადამიანი და შარო საიდან მოდიხარო, აბოიღებს ხმა ადამიანი, ხო მეცამ აქვს რაღაცა პრეტენზიები, ხო მეცმიდა ცხოვრება გავიარო, მეცმიდა ლუკმა პური ვიშოვო, მეცმინა რაღაცა სახში ახალი ტელეფონი ვიყიდო, ახალი კომპიუტერი ვიყიდო, ახალი ჩასაცმელი ვიყიდო, ახალი ფეხსაცმელი, მანქანა მინდა ვიყიდო ელემენტარული, ხო რაღაცა შოფრობა მინდა ვისწავლო შოფრობა, ერთი შოფერი მეუნება რადგინა რა სამუშაობო, შენ რადგინა რა სამუშაობ მეთქი, შენ რატომ მუშაობ ყოველ დღე მეთქი, წადიო სახშიო საათში დაჯექი რადგინა რა სამუშაობ, შენ რადგინა რომ მუშაობ, რადგინა ფული მეთქი, მე მომეცი ფული, მე მომეცი მეთქი აქეთ ფული, ასე უთხარი, ასეთ არ ამკითხე შოფრებსა და არ ამკითხე ასე ვთქვათ იმეებს რა ქვია ნაროდებს როცა არ ეკითხები და ცხვირსა ყოფენ ყველაფერში არა ხო და მე რო გარეთ ავზივარ მე ჩემ ფიქრებში ვარ მე სულ არ მაინტერესებს ვინ რა იყიდა ვინ რა შეჭამა ვინ რა მუდაზია გაპრანჭური ვის რაცვია ვინ გავხდარიან ვინ მაღალია ვინ ვისი ცოლია ვინ ვისი საყვარელი მე ვაფშე სულ მკიდია მასეთი რაღაცები ტონამა გავლილი და ნანახი ასე რომ ჭორიკანობისათვისა და მოდამოდაობისათვის და ვირათანამდებობაზე ზის არ მაინტერესებს ყველა მიხედავს თავიანთ თანამდებობას მე ჩემს ასე ვთქვათ ადგილს ვცემ პატივს ჯერ მარტო მეტრო ახმეტელზე ტონა პარტალები იყო გაკეთებული ტონა ზერკალური პარტალები იყო გაკეთებული ტონა ხიმერული ლაბირინთები იყო გახსნილი რო ჩავდიოდი მეტრო ახმეტელზე წარამარა თავი მტკიოდა მისკდებოდა ნახევარი საათი ვერ ვჯდებოდი ხოლმე იქ მე ავდექი და ვისწავლე ჭკვა ლოცვა რატოა გამოგონილი ლოცვები კაი ლოცვები რატოა გამოგონილი რო ადამიანმა დაიწყოს ლოცვა ვიშია სვეტრიესერებო ჩემო სურო ჩემო ანგერებო ჩემო ფარველებო ძალიან აქ თხოვთ მომაშორეთ ეს დისტრუქციული პროგრამები ვუბრძანებ ყველა ასტვენიკებს ვინებიც არიან ეს ჩორტიკებია მორტიკებია დისტრუქციული პროგრამებია, ლავრებია, მავრებია, თუ მეტალიჩესკე პარაზიტებია თუ რაც არის, ვუბრძანებ ყველა ასტვენიკებს, რომ მომაშორონ აქედან ეს დისტრუქციული კონსტრუქციები. И всё. გაიწმინდა უკვე მეტრო ახმეტელი რა ქვია არ არის უკვე ისეთი ჭუბი აღარ ხდება წარამარა ლოთები აღარ არიან წარამარა დაკადაკაები აღარ არიან წარამარა რა ვიცი რაღაცა სიბინძური გასუფთავდა მეტრო ახმეტელი რაც მე 2 წელია ასე ვთქვათ მუშაობ მეტრო ახმეტელზე გასუფთავდა მათ რა გასუფთავდა ხალხიც გასუფთავდა ხალხმაც გამოიხედა თვალებში იმიტომ რომ მე ვთხოვა იმას რომ მე ადამიანებს არ ვერჩი ადამიანები არიან ბოტები დებილები ტუპოები რასაც ჩასჯახებ ისაც ჯერათ და იმათი პროგრამისტები ვინები არიან ხან კაი სუშესტოები არიან ხან ცუდი სუშესტოები არიან მე პირდაპირ ვეუნები კაი სუშესტოებს კაი სუშესტოებო კაი სულებო კაი ვიშე სვეტრიესირებო ვლოცულებ ჩემ გულში ძალიან აქ თქოთ მომაცილეთ ეს ბოროტის უშესტოები ჩერეზამ ადამიანებით ბოროტის უშესტოები მომაცილეთ ჩერეზამ ადგილით ბოროტის უშესტოები მომაცილეთ ჩერეზამ გაჩერებებით ამ ზერკალებით ამ ზერკალურ რაღაცა დისტრუქტივები მომდა მოშორდა ყველაფერი მოშორდა ძალიან ბევრი რაღაცები ვიგრძენი რომ ასე გველებიც კიდე წაიყვანეს იხმერი იხიზმერენია на ტრანსფორმაცії პერევიჩნო ენერგიებისათვის. გველი რა არის? გველი არის დისტრუქციული ენერგიები. დისტრუქციული ენერგიებისაგან იკვრება გველი.
всё, ყველაფერს ტექნო ინჟინერია კი არ აკეთებს და რეპტების ერებირები არხონტები კი არ აკეთებენ. გვერი არის დისტრუქციული ენერგიები, უფულობა, უბედურება, გაჭირვება, შარები, ომები, ამას ჭამ ბესები. ამით საზრდოობენ ბესები და ასე ვთქვათ, რომ ვზივარ გარეთ კიდე მე არ მაინტერესებს არავისი, ვისაც რისის წამს, ისე გაუმარჯოს ღმერთმა, всё. ვისაც რისის წამს, ისე გაუმარჯოს ღმერთმა. მე ღმერთის ამ წამს, იესოს იმ წამს, ვის შესვეტრიესირების ამ წამს, რაღაცეების არ ამ წამს, ეხლა წურწმენები და ისენი მაგალითად ჯურები და მსხვერპლ შეწირვები და ხატთაყვანის მცემლები და ესა ხატი იყო ის რა ქვია, ხატი იყო ბიოსისტემა, всё, იმაში იყო სული იყო იესო ქრისტე, რომელსაც ერქვა იესო ქრისტე, გაფრინდა იესო ქრისტე და ეხმირი ხიზმერერია, всё. რა პრობლემა, მე ენერგიებს ვცნობ, ენერგიებს, კაი ენერგია, ცუდი ენერგია, დაბლოკილი ენერგია, სამადაბლოკილი ენერგია, ჩერეს ვიღაცი დაბლოკილი ენერგია. აი ეს ენერგიები უნდა გამოიწვიოს ადამიანმა. ეხლა ჩემი იზობილია ისეთი რაღაცა, იზობილია დაბლოკილია უკვე მთავრობისაგან უკაცრავად, მაგრამ ფულზე ახატია წინაპრული რაღაცეები. და რა ქვია, ძალიან დიდ პატივს ავცემ ლიტერატურას, ძალიან დიდ პატივს ავცემ წინაპრებს, მაგრამ იმათმა თავიანთი გაიარეს იმათმა თავიანთი რაღაცა ოპიტები და გაფრინდნენ იქ სვეტრიე პარტალებში. ხო და მე ამ ფულს ვეხები, ჯერ კოდებია რაღაცა დაფიქსირებული, მერე ზედ რაღაცა აწერია, რაღაცა შიფრები აქ არასწორად დაწე, ამ ფულს ვეხები, ხო ელემენტარო, ხო დაბლოკილია ეს ფული, ენერგია უკვე, სახელმწიფოსაგან არის დაბლოკილი. ფულზე რო ეხატოს მაგალითად ლამაზი ყვავილები, ლამაზი მეკრაბები, ლამაზი იზობირიები, ვაშლები ეხატოს, ფორთოხლები ეხატოს, წვანილები ეხატოს, ვიცით რომ რაღაცა იზობირია, ხეები ეხატოს, რაღაცა ბუნების ძალა ეხატოს, რაღაცა, ხო? კი ახლა პოეტები და ლექსები ძალიან მიყვარს, მაგრამ ის პოეტი წარსულში გადადის ადამიანი. და ამიტომ რა ქვია, ვაცხადებ ხოლმე, რომ ჩემი ფული იზობირია, ხე შეუხებელია, ზაპრეშაევს ეხა ვამპირებსა თუ ეგრეგერებს თუ სახელმწიფო ჩერეს სახელმწიფო манипуляторს უშესტოებს, ზაპრეშაევ на меня ზროლიხა პლოხა ვრიაც. всё და ასე ვთქვათ, ჩემი იზობირიებსაც ვიცავ, ეხლა ვისაც ვერ გაუგია თავისი იზობირიების დაცვა, ლოცვები იმიტომ არსებობს ელემენტარული. კაი პროგრამები იმიტომ არსებობს ელემენტარული, ადამიანმა ილოცოს, სამთერიანთოს და ღმერთს ასთხოვოს, რომ ჩემო წმინდა სულო, ჩემო წმინდა ანგელოზებო, ჩემო წმინდა ვიშესვეტრიესირებო, ძალიან აკთხოთ, გამიხსენეთ გზები, მომაშორეთ ბლოკები, ფულის ბლოკები მომაშორეთ, უფულობის ბლოკები მომაშორეთ. ხო არის ფულის ბლოკებიც არის უფულობის ბლოკებიც არის, გაჭირვების ბლოკებიც არის და ძალიან ბევრი მუშაობის ბლოკებიც არის, რომ ადამიანი გადაიღალა და უკვე დაიტვირთა და გაუსკდა თავი ამდენი მუშაობით. ხო, აი რაღაცა ეს ნაირი ბლოკებია, ხო, ენრაოდენობის ბლოკებია, იქსახეობის ბლოკებია. და ასე ვთქვათ, გაჭირვების ბლოკები, ჩერეზა პერეკლატკები მომაშორეთ და ასე შემდეგ და ეხლა მე ინდმეწარმე არა ვარ. ინდმეწარმეს რო იყო, ჩემ ინდმეწარმეობასაც კარგად მივხედავდი და ჩემ ინდმეწარმეობის საბუთებსაც ძალიან კარგად შევუცვლიდი კოდებს, შიფრებს, მეთქებს, რაღაცეებს და დავიცავდი ჩემს გრანიცებს ინდმეწარმეობის სფეროში. მე ვარ უბრალოდ გარეთ მოვაჭრე, ხო, მაძლევენ ფურს, გავყიდი რაღაცას, ხან მწვანილი, ხან ვაშლი, ხან ტანსაცმელი, ხან სათამაშო და ასე ეხლა საკასო აპარატი არა მაქვს, მაგრამ საკასო აპარატიც რო მქონდეს და გაფორმებულიც რო ვიყო, ასე ვთქვათ, სახელმწიფო დაწესებულებაში, იქაც ასე ვთქვათ, ვიტყოდი, რომ აბნულაევი დაგაურებს სავსემი და ზაპრეშაევი на меня ზროლიხა პლოხა ვრიად, ზაპრეშაევი на меня დისტრუქციებას, ნეგატივობას, ბლოკირованиებას, ჩემს ჭამას და ჩემს ლუკმაზე და ნერვებზე თამაშს ზაპრეშაევს ეხდა, ასე ვთქვათ, შინაურებს, გარეულებს, ნაცნობებს, უცნობებს, მაგებს, შამანებს, ძალით შამანებს, ძალით მაგებს და ასე შემდეგ, ხო? ყველა მიხედოს თავის საქმეს, ვისაც ჩემთვის ცუდი უნდა, ასე ვთქვათ, გაანულოს, გააბათილოს,
ჩემგან შორს თავიანთი დისტრუქციული ინფოპაკეტები და გასრიადნენ ჩემგან შორს. აი ეს არის ლოცვა, ამას ევადრება ადამიანი ღმერთს. მარტო მომიტევე შემიწყარ და მაშორე ეშმაკი და იყოს ნება შენი კი არა, უნდა იყოს ნება ჩემი სიკეთისა, სიხარულისა, ბედნიერებისა, რომ უნდა იყოს ჯანმრთელი, რომ გათენდება ჯანმრთელი უნდა იყოს, რომ დაღამდება ჯანმრთელი უნდა იყოს, რომ უნდა იყოს ბედნიერი, რომ ადამიანების უნდა ასე ვთქვათ პატივი მცენ და ურთიერთ პატივისცემა უნდა იყოს და ურთიერთ გაგება უნდა იყოს და არა ქურდობა და ბოდიში და ბლატაობა და რაღაცა მე ეხლა ყველამ თავის უფროსობას მიხედოს და უმცროსობას მიხედოს, მე კიდე ჩემს ასე ვთქვათ რუკმას იზობირიებსა და სვაბოდას და ხელშეუხებლობას მივხედავ, ხო? აი ეს არის ადამიანისათვის მთავარი, ის სვაბოდა და ხელშეუხებლობა ის არ არის უზდელურად მითხრა რაღაცა უზდელურად პასუხი გავცე, მაგრამ ხანდახან უზდელურადაც უნდა გასცე ადამიანს პასუხს, რომ გაიგოს, რომ ორჯერ 4-4-ია, რომ ის სკოლა რაც იმასაა გავლილი, შენ უკვე დაამთავრე ის სკოლა და უკვე გადახვედი შენ სხვა სკოლაში, სადაც უკვე სულიერ სიმართლეზე ლაპარაკობენ. და ზოგი ჩარჩა იმ სკოლაში, რომელიც ასე ვთქვათ, ბოდიში ძველმოდურია. ძველმოდური ბევრი რაღაცა არის უკვე, ასე რომ ახლა იხსნება დავიღალე. ახლა იხსნება, ასე ვთქვათ, რა იხსნება, რას ვლაპარაკობდი და კლიმაქსი დამემართა მე მგონია. აბნულა ეცა კლიმაქსი არ მავიწყდება არაფერი, გამახსენე. ხო, რას ვლაპარაკობდი იმებზე, ატლანტების კოდები იხსნება და ადამიანებს ასე ვთქვათ მოეჩვენებათი კი არა თავისი სულის ხმას გაიგებენ. თუ ადამიანს უნდა, მე მინდა რომ მომეხსნას ბლოკები, ჩაკრების ბლოკები. მე მინდა გავიგო ჩემი სულიერი ხმა, მე მინდა გავიგო ჩემი ვიშიას ხმა, მე მინდა გავიგო ჩემი ფარველი ანგელოზების ხმა. ადამიანმა უნდა თქვას უბრალოდ იმეოროს ათოს სანთელი, იმეოროს და უნდა თქვას, რომ მე მინდა რომ მესმოდეს ჩემი ასე ვთქვათ სულის ხმა, ჩემი გულის ხმა, ჩემი წინათ გრძნობის ტელეპათიური თარგმანი მინდა მესმოდეს, რასავ გრძნობ, ხო? ტელეპათიური თარგმანი რა არის და წარმოსახვითი უნარი, რასაც კარტინკებით შეუძლია სიზმარში ნახოს ადამიანმა. რა მინდოდა მე თქვა და ატლანტები. ეხლა იძახიან რომ ატლანტები მაგარი ტექნოლოგიური განვითარების ადამიანი იყვნენ. ანუ ენერგო ტელეპათიური ნიჭების მქონე ადამიანები იყვნენ და სინათლის სიჩქარის და მიხედვით ჰქონდათ აი ლაზერული იარაღები, კრისტალური იარაღები, ხო, კრისტალური იარაღები ჰქონდათ. ეხლა რკინა ჰქონდათ თუ არა, ეტყობა რკინაც ჰქონდათ, ოქროც ჰქონდათ და ყველაფერი ჰქონდათ და ლაზერული და კრისტალური ენერგიების მფლობელები იყვნენ ატლანტიდები. ეხლა ატლანტიდები რატო აღარ არიან და რატო არა ვართ 2 მეტრიანი და 3 მეტრიანები არ ვიცი, მაგრამ ეხლა 12 სართულიანი კორპუსი 2 მეტრა, 3 მეტრა, 4 მეტრა, 5, 6, 7, 8, 9, 10, 11, 12 მეტრა, 3 მეტრა არის 60 მეტრა, არ ვიცი ხო, ვერ დავითვალე კარგად, მაგრამ დაახლოებით, ერთი ნახევარი კორპუსი, ერთი 7 სართული, ერთი ატლანტიდის სიმაღლეა, ხო? დაპატარავდით ეხლა ეს ხალხი, ხო, ჩვენ სხვა ევოლუციაზე გადმოგვრთეს უკვე ატლანტიდები, წაიყვანეს იხმირი, ხიზმირენი, ასვეტრიე პარტალებში ყოჩაკ თქვენა ჩააბარეთ, გამოცდებიო და გაიარეთ კაი ოპიტებიო. ეხლა იქიდან ზოგიერთი გენური რაღაცები დაიტოვეს, გენოინჟინერიები დაიტოვეს, დარჩა რაღაცა, ასე ვთქვათ, დარჩა რაღაცა ატლანტიდური რაღაცა აღმოაჩინეს, ანუ ისა სახლები თუ რავი რაღაცეები და როგორც დინოზავრების რაღაცეები დარჩა. ერთი დინოზავრი იყო, ხო, ალბათ 9 სართულიანი კორპუსის სტოლი, ხო, არ ვიცი. ხო და მოიფიქრეს, რომ ეხლაო თქვენაო მაგრები ხართო, თქვენაო
ჩააბარეთო გამოცდებიო და ნუ ომი მოხდა იქა თუ რა მოხდა თუ რა ვერ გაიყვეს არ ვიცი ეხლა კრისტალები ვერ გაიყვეს ეთყობა და ატლანტიდები აიყვანეს იხმირი ხის მერე სვეტრია პარტალებში და მოხდა ამ დროსაც ეს დედამიწის ღერძის გადაბრიცილება, გადმობრიცილება წარღუნა და ასე ვთქვათ, გაჩნდნენ უკვე პატარა ცხოველები, პატარა ადამიანები და პატარა რაღაცეები და ამ ადამიანებზე, ასე ვთქვათო, უფრო იოლია ამ ადამიანებისო, ასე ვთქვათო, ცოტას ცოცხლობენო, ყველაფრის ეშინიათო, პატარები არიანო, ლომები ჭამენო, ლომები ვერანო, ადრეც იყო ლომებსაც ირჯულებდა ადამიანს როცა აქვს შინაგანი თავშეკავების უნარი, ლომსაც დაირჯულებს, ეშმაკსაც დაირჯულებს, ცხოველსაც მოარჯულებს, მგელსაც მოარჯულებს და ყველაფერს მოარჯულებს, მაგრამ როცა ადამიანი ბოროტია, თავის ეშმაკებს ვერ მოარჯულებს, ის ეშმაკს დაყავს უკვე ადამიანი თავის ჭკუაზე. ეხლა და ასე ვთქვათ, ეშმაკიც გაგდება, უნდა შეეძროს ადამიანს თავისი ორგანიზმიდან. და ასე ვთქვათ, так, წინა გაკვეთილში მაქვს ჩაწერილი 1 წუთი. ხო, და ნუ ატლანტიდები გაფრინდნენ იხმის ზმირენიებაში. ხო, და დაიწყო ასე ვთქვათ, სხვა ევოლუცია. და სხვა რევოლუცია ატლანტიდებმა 5-იანი გაკვეთილშიო, 10-იანი, 100-იანი, 100 ქულაო კარგად ჩააბარეთო გამოცდებიო და ატლანტიდები ავიდნენ იერარქიებზე, ვიშია სვეტრიესრების იერარქიებზე. და სხვათა შორის ატლანტიდები სხვები არიან და ეს ასე ვთქვათ არტისტაფერისტული მანიპულატორული ასე ვთქვათ ხიმერებს რასაც ეძახიან, ისინი სხვები არიან. ხო, ნუ ეს სხვა პროგრამა, ის სხვა პროგრამა, ანუ საზნანია სხვადასხვა არის. და სხვათა შორის ბევრი ხიმერი გამოსწორდა. ბევრი ბესი გამოსწორდა, ბევრი სერი გამოსწორდა და უკვე გადიან ისეთ ევოლუციებს, რომ დისტანციურად რომ არ მიაყენო ზიანის სხვას და არ მომაყენო უკრძალა ყველას ზიანის მოყენებას. მომაყენებენ ზიანს, ვერ მომაყენებენ ზიანს. უჩვენებ, ასე ვთქვათ, გალაქტიკის ფედერაციას ვეტა სასამართლოებში. და აფრენენ იქა იმასა და დაავიწყებენ ჩემზე ვაფშე ყველაფერს. აბრუნავენ დაგაურებ სამსემი პაკა დასვიდანია. მერე ჩემ დანახვაზე ელეთ-მელეთი დაეცემათ ხოლმე ვიღაცეებს. დამინახავენ ბოტები და რატო მოსდით ესე? იმიტომ რომ ერთხელ მომაყენა შეურაცხყოფა, ორჯერ მომაყენა შეურაცხყოფა, დამცინა ელემენტარული, დამჩაგრა, ჩამარტყა, წამარტო რაღაცა. მე ავდექი და ასე ვთქვათ, პოლიცია ვერ დამეხმარა, ხო, ლაით, ანტილაიტა პოლიცია ვერ დამეხმარა. უნდა უჩივლო და უნდა დაუმტკიცო და უნდა სასამართლოებში რას უნდა დაუმტკიცო და მიუმტკიცო. გამოძიება არიციან, ანტიგამოძიება სუფთა, ხო? ავდექი და უჩივლი გალაქტიკის სუდებსა ვთხოვი, შეესვეტრიესირებო. ესა და ეს ადამიანი მაწუხებს, ეს ეკნეს. ვანულებ, ვაბათირებ ამასთან ურთიერთობებს, ვაბათირებს ამასთან ვალებს, ვალდებულებებს, ნაცნობობას, ვაფშე და კარმიჩესკეულ უზლებსა და временელინიები შეიცვალოს ჩემთვის ვაბლაგა ამ ადამიანის გარეშე არ შემეხოს არ შევეხებებს. იქ უკვე ამ ადამიანს სულსულის ჩესტოტას გააფუნცულებენ, ჩაუტარებენ სასამართლოს, წაუკითხავენ მანიფესტებს, რომ ზაპრეშაიუ ასე ვთქვათ, დისტრუქციობას, ნეგატივობას და ზიანობას და ზარალობას და მანიპულატორობას და ბლატაობას და მკვლელობას ზაპრეშაიუ და ქურდაობას და კრადნიკაობას ზაპრეშაიუ და ასე ვთქვათ, გაურეცხავენ ამ ადამიანს ჩემზე ჩემ შესახებ თუ აქვს რამე კოდები, შიფრები, მიფრები დაავიწყებენ. მე დამიბრუნებენ ჩემს ენერგიებს, იმ ადამიანს დაუბრუნებენ თავის ენერგიებს და ჩემი სული ჩემთან უფრინდება, იმის სული იმასთან უფრინდება. ხო და მე ეს ადამიანი რომ დამინახავს ხოლმე, უნდა რომ რაღაცა გააკეთოს, ცუდი რაღაცა, ბოროტია რა,
შეჯდება დორბლი გადმოსდის ვეღარ აკეთებს რატო? იმიტომ რომ იმის სული უკვე გაფრთხილებულია და ყველა სულს ძალიან ეშინია კარმით შეცვლილი ვიშიეს სვეტრიესირების სუდების. კალისოს ანსარებში სიარული დაიღალნენ სულები. და სულები აქ იმიტომ ჩამოვიდნენ უკვე რომ უნდათ რომ ამ კალისოს ანსარული მანიპულატორული კატათაგობანას თამაშებიდან გამოვიდნენ. და მე რო ვეუნები სულს რომ მოდი ამას ჩემს არ გეხები აღარ შემეხო, всё, სული უკვე მოდის თანხმობაზე და ვანულებთ ვაბათილებს ჩვენ შორის დაგავორებს, მაგრამ აი ბიორობოტში როა ჩადებული რაღაცა საბლოკები და სამაბლოკები ჩემს მიმართ, ხო? იმას უგაწმენდა და ის დებილია, ტუპოია, ის თვითონ ვერ იწმინდავს ამას, ვერ მოუნოლებია და მე რა უშუალო, რა ჩემ დანახვაზე დორბლი გადმოზის ხომ ეშმაკე ეჩუჩუნება. მიდი, უკბინე. გველებით სავსეები რო არიან, გველებით სავსეები, გველაძუები. ასე რომ ეხლა რო წამოვიდა ეს რა ქვია ევოლუცია და რევოლუცია, სულები უკვე ბოტები კი დებილები დადიან, მაგრამ სულები უკვე ცდილობენ ლაითად მაინც გაიარონ, ასე ვთქვათ, კალისოს ანსარული კარმით შესკიული უზლები მოიშორონ თავიდან და გამოვიდნენ რაბსკი აშენიკებისაგან. რაბსკი აშენიკები რა არის? რა არის და მე რო დამინახავენ და რო ეჯუიათ, აი ეგ არის რაბსკი აშენიკები. ზოგი ერთებს. Так, ახლა გადავიდეთ ატლანტიდებზე. მერე რა ქვია და მოხდა წარღვნა და ასე ვთქვათ, წარღვნის მერე შეიმუშავეს კიდე სხვა ცივილიზაციებმა, სხვა გენები, სხვა რაღაცები და ასე ვთქვათ, ეს დიდი 2 მეტრიანი 3 მეტრიანი ხალხი უკვე აღარ გვინდაო, 2 მეტრიანი 3 მეტრიანი დინოზავრები აღარ გვინდაო და შეიმუშავეს ისეთი გენოინჟინერია, რომ პატარა ცხოველები გააჩინეს, მტაცებლებიც გააჩინეს, გამოიგონეს და ასე ვთქვათ, პატარა ადამიანები გამოიგონეს და ამ დროს უკვე იმოქმედა წარღვნა, იმოქმედა ეკვატორებმა, იმოქმედა მზის რადიაციებმა, იმოქმედეს ელექტრომაგნიტურმა ველებმა და შეეცვალათ ადამიანებს ასე ვთქვათ გენური, ანუ ღმერთმა ენა აურიაო, ხო? ენა და ფერი აურიაო ადამიანს, ზოგი იმ ეკვატორზე შავი გახდა და განიცადა ევოლუცია, ზოგი ამ ეკვატორზე განიცადეს რევოლუციები და ევოლუციები და თეთრი გახდა და სხვანაირად დაიწყო ლაპარაკი, ზოგი ჩინელი გახდა და სხვანაირად დაიწყო ლაპარაკი და ასე შემდეგ. ანუ წამოვიდა სხვანაირი პატარა ადამიანები, პატარა ცხოველები, პატარა ჩიტები და პატარა არწივები და დიდი დინოზავრები აღარ იყო, იმიტომ რომ დედამიწას რა ქვია უჭირდა, მიწას უკვე უჭირდა ამ დიდი ცხოველების, ასე ვთქვათ, გადამუშავება, გახრწნა ვირუსები, რომ იხრწნებოდა ეს რა ქვია ცხოველები, ლეშები რაღაცა და დიდი ჭიები და დიდი მატრები და დიდი გველები, ასე ვთქვათ, არ მოიწოდათ, იმიტომ რომ დედამიწას უჭირდა დიდი რაღაცების გადამუშავება და იხრწნებოდა ჰაერში და ვირუსდებოდა ჰაერი და იყო მერე ვირუსები, ჭლექი, ავადობა და 1000 რაღაცები. ხო. ანუ ეს ატლანტიდის რა ქვია გამოგონილი მზის სიჩქარის დამიხედვით ელექტრომაგნიტური ტექნოლოგია წავიდა წყალში, დაიკარგა და ასე ვთქვათ, ცოდნა, ასე ვთქვათ, გაანულეს, დაავიწყეს ხალხს და ბიობოტებს დაავიწყეს და ასე ვთქვათ, დაიწყეს თავიდან ევოლუცია და რევოლუცია და თავიდან ექსპერიმენტები და თავიდან, ასე ვთქვათ,
განვითარება დედამიწამაც, ცხოველებმაც და ასე ვთქვათ, ეს ვირუსული რაღაცეები გაანულეს, გაიწმინდა დედამიწამ თავი და დაიწყო ახალი ცხოვრება. პატარა ადამიანები გახდნენ. სხვადასხვა კონტინენტზე და სხვადასხვა სხვადასხვა კოდებით, შიფრებით დაიწყეს ლაპარაკი, ანუ ენებით დაიწყეს ლაპარაკი, სხვადასხვა დამწერლობა ზოგა გადაიღო ერთმანეთისაგან დამწერლობა ზოგმა, ასე შემდეგ და მაინც იყო ამ ხალხს შორის დარჩა, რა ქვია, განვითარდნენ მაინც ეს ბიობოტები და ისწავლეს რა არის ცეცხლი, სახლი, მტაცებელი, შინაური ცხოველი, გარეული ცხოველი, მოარჯულეს, ზოგიერთი ფრინველები, მაგალითად ქათამი, რაღაცა ფერმა გააკეთეს, სახლი გააკეთეს, მაგრამ მაინც ეხლა ადამიანებმა დაიწყეს მაინც ტერიტორიის გამო, ოქროს გამო, ცოლის გამო, ქმრის გამო, ლამაზი ქალის გამო, იმის გამო, ამის გამო, მიწის გამო, ხილის გამო მაინც დაიწყეს ერთმანეთის ხოცვა და ჟლეტა. განვითარდნენ კი, დამწერლობაც შეიქმნა, ყველაფერი შეიქმნა და სახლებიც ყავდათ, შვილებიც ყავდათ და ბალახეულობითაც არჩევდნენ ერთმანეთს და გამოიგონეს იარაღები, ქვის იარაღებიც გამოიგონეს და რკინის იარაღებიც გამოიგონეს და მშვილდისრებიც გამოიგონეს, მაგრამ მაინც ხოცავდა ეს ადამიანები ერთმანეთს. შეწუხდნენ ეხლა ეს ვიში, ეს სვეტრი, ეს სილები და რა უნდა გავაკეთოთ და ასე ვთქვათ, რაღაცა მაინც ვერ არიგდება ეს ხალხი ერთმანეთშიო და რაღაცა რწმენა გამოუგონეს და დაიწერა, ასე ვთქვათ, ბიბლია, რომელიც ასწავლიდა ხალხს, რომ ეს კაი არა, ეს ცუდი არა და ასე ვთქვათ, მიუთითებდა კარგზე, კაი საქციელზე და ცუდ საქციელზე. და ასე ვთქვათ, ლაპარაკობდა სიყვარულზე, სიხარულზე, ურთიერთგაგებაზე და ურთიერთთანადგომაზე. всё. მერე ეს ბიბლიაც შეიცვალა და სხვა რაღაცნაირად გადაკეთდა, გადმოკეთდა და უკვე ადამიანის რევოლუციაზე და ადამიანის ასე ვთქვათ, განვითარებას კი აღარ მისდევდა ეს ბიბლია ადამიანის რაც მონობა და მონური სისტემები და მონური ბატონყმური, მონური რაღაცას ემორჩილებოდა კი არა, სხვანაირად დაწერეს მეფეებმა და ფეოდალებმა. ხო, ჩაკრების განვითარება კი არ ასწავლიდნენ მონურ სისტემების, ასე ვთქვათ, მორჩილებას იქ, სადაც ადამიანი არ უნდა დამორჩილებულიყო. ხო, ეს ატლანტიდა და წარღვნა. ეხლა რა არის ახალი წელი? რა არის ახალი წელი და ახალი წელი არის ერთ-ერთი ძველი რიტუალი. სანთელი რა არის? სანთელი არის ცეცხლი, ძველი რიტუალი, ჭიაკოკონობის სცენარი, რომელთაც ეხლა იცოდნენ ძველმა მკურნალებმა, რომ ცეცხლით არჩენდნენ ადამიანს. მაგალითად, ჭრილობაზე დაიდებდნენ ცეცხლს, ჭრილობაზე სისხლდენა რო შეეწყვიტათ, ხო, რაღაცნაირად კურნავდნენ ერთმანეთს, გაკერვა თუ არ იცოდნენ ადრე, ან კბილის ამოღების დრო მერე სისხლდენა რო შეეწყვეტათ, ან მგელმა გიკბინა, რაღაცამ გიკბინა, სისხლდენა რო შეეწყვეტათ, ხო, ამათ კურნავდნენ ჭრილობას ცეცხლითა და ასე ვთქვათ ბალახეულობებით, მაგალითად კომბოსტოთი, ჭინჭრეთ, მაგალითად ვირუსებს კურნავდნენ ცეცხლით,
მაგალითად რაღაცა ისეთ ბაქტერიულ ნარჩენებს, რომელსაც სუნი ქონდა და რომელსაც ვირუსები ქონდა და რომელსაც ასე ვთქვათ, მიწაშიც კიდელპებოდა და ჭიები ამოდიოდნენ იქიდან, მაგალითად ლეშებს წვავდნენ ცეცხლზე, რომ ბაქტერიებით არ დაავადებულიყო, მაგალითად სოფელი და ასე ვთქვათ, თბებოდნენ ცეცხლზე. ბავშვებს ათბობდნენ ცეცხლზე და ასე ვთქვათ, შემორჩა ეს ტრადიცია, ეს სანთელი. სანთელი არის ეს ცეცხლი რა, ცეცხლი არის ცეცხლი, всё. ტრადიციული ცეცხლი, რომელმაც ცეცხლმა გადაარჩინა ადამიანი. ეხლა თუ შუქი აქვს ადამიანს და გაზი აქვს და თბება, ადრე თბებოდნენ ცეცხლზე. და ადრე ასე ვთქვათ, თავს იცავდნენ ცეცხლით. და ეს არის დიდებული ტრადიცია, სანთელი არის სახში პირველი სამკურნალო წამალი, რომელიც ცუდ აურას წვავს. რა არის ნაძვისხე? ნაძვისხე არის ადამიანს აქვს ცვეტო გჟიზნი, ადამიანს აქვს დრევა როდი და ნაძვისხეზე დაკიდებული სათამაშოები არის ასე ვთქვათ სფეროები, ლამაზ-ლამაზ სათამაშოები, სფეროები, რომელიც ასე ვთქვათ ვითომ როდია მამის მხარე, დედის მხარე და ასე ვთქვათ ეს წინაპრები. ანუ ეს რაღაცა ადამიანი ზოგი ეხლა აღნიშნავს ახალ წელს ზაფხულში, ზოგი აღნიშნავს ახალ წელს ზამთარში. რომ მოდიოდა ზამთარი და იცვლებოდა ასე ვთქვათ, ადრეც იყვნენ ნუმეროლოგები, ადრეც იყო ჩრდილოეთი, სამხრეთი, აღმოსავლეთი, ადრეც იცოდნენ საიდან ქარი უბერავს, საიდან ქარი არ უბერავს, ხო? და რო ასე ადრეც ითვლიდნენ დღეებს, ითვლიდნენ, ადრეც ითვლიდნენ თვეები ჩამოყალიბდა, დღეები ჩამოყალიბდა და სხვათა შორის ადრე იყო 13 თვე. ადრე იყო 13 თვე და მერე რა ვიცი შეიცვალა რაღაცა კალენდარი და გახდა 12 თვე, თორე ადრე იყო 13 თვე. და ასე ვთქვათ, რომ გადადიოდა უკვე ეს პერიოდი, მოსავალი აიღეს, შემოდგომა გავიდა, მოვიდა მაგალითად ზაფხული და რაღაცა, ასე ვთქვათ, გააკეთეს რაღაცა ისეთი ტრადიცია, რომ ეს რაღაცა თვე დამთავრდა, დაიწყო ახალი თვე, ახალი წელი, ახალი რაღაცა. და ასე ვთქვათ, ადრეც ირქმევდნენ სახელებს და ადრეც იცოდნენ ერთმანეთის წლები რამდენი წლისა იყო. ხო და რა ქვია, ნელა, ასე ვთქვათ, წინაპრებისა და შეესვეტრიესულების საპატივცემულოდ, ასე ვთქვათ, აღნიშნავდნენ იმას, რომ შლიდნენ პურმარილს, პატივცემდნენ ერთმანეთს, იყო ხენა, იყო ცეკვა, იყო რაღაცა მუსიკა, ან დოლი, ან ასე ვთქვათ, დოდოკი და ასე ვთქვათ, დადგავდნენ ნაძვისხეს და ასე ვთქვათ, ბუნების ძალასაც თაყვანს სცემდნენ, რომ ახალმა წერმა ახალი კაი მოსავალი მოგვიტანოსო, წინაპრებსაც თაყვანს სცემდნენ, იხსენებდნენ თავიანთ როდს, წინაპრებს და მადლობას ეუნებოდნენ. ეს იყო ბიობოტური რაღაცა რიტუალი, რომელიც ასე ვთქვათ, იცოდნენ, რომ მე იმის შვილი ვარ, ის ჩემი შვილია, ის ჩემი შვილი, ეს ჩემი ტომია, ის იმის ტომია, ეს ამის ტომია და თავიანთ ტომს, ასე ვთქვათ, თვითონ იცოდნენ წინაპრებმა ეს ყველაფერი, ხის ნაძვისხის ხის ყველაზე მწვანე ზამთარში ნაძვისხია. ნაძვისხის საშუალებით უხდიდნენ მადლობას ბუნებასაც, ულაგებდნენ პერაშკებს, ულაგებდნენ პურს, ულაგებდნენ ნანადირებს, ულაგებდნენ თევზს და ასე შემდეგ აღნიშნავდნენ ზამთარს ასე, რომ მომავალი წელი უფრო ყოფილიყო რესურსიანი და ბარაქიანი. და მადლობას ეუნებოდნენ თავიანთ ვიშიე სვეტლიე სილებს და ვიშიე სვეტლიე კურატორებს და ვიშიე სვეტლიე
წინაპრებს და ვის შეესვეტყია, ასე წინამძღოლებს, ხო, წინამძღოლებს და ასე შემდეგ. და ბუნების ძალას ეუნებოდნენ მადლობას. ხის ძალას დრევა როც ეუნებოდნენ მადლობას. ცვეტო ჟიზნი დრევა როც ეუნებოდნენ მადლობას. ხო, ეხლა ეს თანამედროვე ცხოვრებაში ეს ნაძვისწყე დაარქვეს ამას, ჩამოკიდეს ზედ ისენი რაღაცეები, სათამაშოები და ესე აღნიშნავენ ამ ნაძვისხეს და აქ თოვლის ბაბუა ვაფშე არაფერ შუაში არ არის. თოვლის ბაბუა ვინ მოიგონა, რა მოიგონა და რატო მოიგონა არ ვიცი. ეგ არის საერთოდ სრულწმენა. თოვლის ბაბუა და თოვლის ბაბუა საჩუქრებს მოგიტანს, ეგ არის საერთოდ სრულწმენა. თოვლის ბაბუა საჩუქრებს მოგიტანს კი არა, ახალ წელს ადამიანმა მადლობა უნდა უთხრას თავის ვის შეესვეტყიეს სირებს დახმარებისათვის და ასე ვთქვათ მადლობა უნდა უთხრას გაიას თავის როც და ასე ვთქვათ გადააბიჯოს მომდევნო საფეხურზე, მომდევნო წელში, რასაც ქვია, ამ დროს ადამიანი როგორც დაბადების დღე, როგორც ახალი კოდები იხსნება, ახალი შიფრები იხსნება, ახალი პაროლები იხსნება, ახალი საინფორმაციო წყაროები იხსნება, ადამიანი შედის მომდევნო წელში, მომდევნო წელზე, თვეებში, ახალ პაროლებში, ახალ კოდებში, ახალ შიფრებში, ასე ვთქვათ, მადლობით და ასე ვთქვათ, ისე რომ უფრო იზობილიები გაიზარდოს და უფრო რესურსები გაიზარდოს და იყოს მშვიდობა და იყოს სიხარული და იყოს ბარაკა და ასე შემდეგ. იქ საჩუქრები, მაჩუქრები არაფერ შუაში არ არის, ისედაც ერთმანეთს პატივს სცემდნენ, ერთად ჭამდნენ პურს, თუ სიმინდს, თუ ხორბალს, თუ რაღაცას და თბებოდნენ ცეცხლით და ასე ვთქვათ, იცავდნენ თავს მტაცებელი ცხოველებისაგან, ამ მტრებისაგან. ეს იყო, რა ქვია, ეს არის ნაძვისხე. რა არის ნაძვისხე და ეს არის ნაძვისხე თითოეული ტომის რადავოი დრევა. რადავოი დრევას, თავიანთ რადავოი დრევას, თავიანთ მფარველ ანგელოზებს სცემდნენ პატივს. თავიანთ წინაპრებს სცემდნენ პატივს. და ასე ვთქვათ, ეს იყო იმათი რწმენა, თანდაყოლილი ბუნებრივი რწმენა, რომელიც ასე ვთქვათ ასწავლეს ალბათ ვის შეესვეტყიეს სირებმა და ვის შეესვეტყიეს კურატორებმა. და ასე ვთქვათ გადაიყვანეს ეს ხალხი რწმენაზე და პატივისცემაზე და დამწერლობაზე და რევოლუციაზე და ევოლუციაზე და ასე ვთქვათ კურატორები, ღმერთი, ვის შეესვეტყიესები აქცევდნენ ამ ხალხს ყურადღებას, ამ სულებს ყურადღებას, რომ ერთმანეთი არ დაეხოცათ, არ დაეკლათ, არ შეეჭამათ და ყოფილიყო მშვიდობა და ევოლუცია და რევოლუცია როგორც სხვადასხვა პლანეტებზე, მაგრამ ეს მაინც ხდებოდა ხან იმის გამო, შურის გამო, ხან ღორობის გამო, ხან ძალადობის გამო და ხან ამის გამო და ხან იმის გამო და ესე შეიქმნა რელიგია და ეს თოვლის ბაბუა რო ტყუილიც რწმენა, ეგ საერთოდ ყველა მიცის მეკვლე მაგალითად არ არის რწმენა, მეკვლეობა, სახში შესვლა, სტუმრობა, პატივისცემა, სიტკბოს შეტანა სახში ცუდი არ არის, თუ იმეკლეს კაი სული აქვს და თუ იმეკლეს კაი გული აქვს და თოვლის ბაბუა და ეს ყველაფერი ზღაპრებია და რწმენა.